Я тебя прожил,
чимат. А ја мадам си ги рода да ја кете. А ши на чавет ме тоти бцоваш и сада си сам се да гадам хлопе бот. Че ми кулу пкало дизгано сулела да ме да кате бот. Веро моментом е бина, намо ме прија, гаш кој е тој, има да ми ја не пшови свици. Абат дер блеста, токи скипи та дија. Да ви се цхишки без таважот. Вај чулен ти лапар. Рогој бе дава са пишиш. Имаш и вере ли рад смехе. Да ше ми зле тава и се даве, че но титко звем хедал, има срат, че ми сакмија рад. Награм цул смлику не бе. Соре там каде го рејаснива го тунеп, мушкете рец, ромлеп са цабатат му од тави, да абатец. Ромлепиц мушкете рут. А е спада ми че ма си зијарец. Ица уфтиса да Адамијан Катинаше. Романа Совдес, че ми хвалит кен са сашек дебе. Дартанија, не тве швили вит ми ванат. Портос, че е на ти цели етат ви дзоби. Арамисац и себе убавнат рогор цме. Винари, че е тис, гади на не мазари. Родесац вајцуле, че ми сурбри са мебле мокме, да изет Адамијанс. Рогорец гади на не више ли еју. Винарис, ჩვენთვის მე მის ეს ათვის შთამომავალი. ჩვენთვის ვინც დედოფალს გვირგვინი შევანარჩუნეთ. ჩვენ ვცხოვრობდით ერთად. ვიყავდა და გწულდა. დავბარეთ და შევწეთ ჩვენი სისხლი. ვინიცი სიხნე გვაკავშირებს უფრო მეტი ვიდრე. ჩვენ ოთხმა გავასამართლეთ და სიკვდილი მიუსაჯეთ. ვაწამეთ ადამიანები. Ромли самкрепнидан моцмот и сутлеба их не барски пшконта. Тумца из Чоджо Хецу проект му да вътреми цие сам да бе сутлеба. Раги да чемба! Фад ми клават. Фин го вца так сутлеба. Вин да гава самат лот шарбота бак сутлеба. Ромелиц че грати дела фери сме углейко. Жемте ки леди Винтери баро шефилди сме углейко. Квен хат шарбота бак сутлеба. Омеба, кој залија кагави цитром веро. Саграј, сакта нешао. Граши бимицу избрали. Ица, ти са да Адам и Атаци неше. Роман Калма, Кучин Сагану, Сицо Цхлема Усра. Сад за Млави да Алевина, Констанција Бонасис. Пија. Ево твоје. Ица, ти са да Адам и Атаци неше. Роман Калма, ше му бил забран на Цамбулево. Ода туди стало би гада Учици. Не мотвам. Ела пири чуем халци му. Вица в хутиса да Адамијата цинаше, ром амкал маму облевина, Херцоги Букинга. Херцоги Букинга, но саправлет из Мдери. Три смо улаги со два дарите. А тве, вада до тата, чем сме дијарави в промот. Пада га и сене. И цитра утхаме.
იცით რა მითხრა მე. ამის შემდეგ მუშკეტერებს კარდინალის რაზმელებში შევაჩვა. დიახ! დიახ და მართალი გზანდება მისი უდიდებულესობა. სულ ჩატარდა სამაშისას კარდინალმა მეფეს მოახსენა რომ აფესა და არაფრის მაგნისი მუშკეტერები ისე დამთვალან ფეროს ქუჩაზე რომ კარდინალის რაზმელები იწულებოდნენ გამტარან დაებალიმრებინა და სადაჯერაც იქ მიებრძანებინათ და სრიგის დამხვევნი. თუმცა თქვენ მეცდილებათ როგორც კარდინალმა ბრძანა თქვენ სიკოთეთ ბატონო და უარის მარგაბედო უცნეხად ვიღაცას ერთი მითხარი არის რა ჯანდაბა დაკარეთ მაგ მუშკეტერის ამოს როდესაც მხუბლის სანატორია უფრო მოგიხდებოდა აშე პორტოს მაგო იმისთვის კიდე ეს მოდური ხაფიცი რომ ზედ ჩალის ხმალი შედა სადარისათვისი ამად გაქოთ ბატონო ძალიან გავა შიშობენ ვაით უყვარელი აღმოაჩნდესო საწყალი კაცი შეიძლება თქვა დაუსახიშდესო ბარემ მითხარით რომ დაჭრილიან კიდევ მოკლუნიც მე არ მინდა რომ ჩემი მუშკეტერები ვინც უკნებში დაიღებოდნენ ქუჩებში ჩხუბობდნენ და დაცინული საბაბს იძლევდნენ აპატიმრებინებდნენ კარდინალის რაზმელებს რომლებიც საკმაოდ მამაცნი შვიდნი და მოხერხებულნი არიან დაქვრებული ვარ დაიხოცებიან და დასაჭერად არავის დაიგდებიან გამოყარვან მხოლოდ მეტრის მუშკეტერებმა იციან და ძალიან კარგადაც რადგან მისი უდიდებულესობის ექვსმა მუშკეტერმა დააპატიმრა მეტრის ექვსი მუშკეტერი. გადაწყვეტილია. დღესვე წავიდა ლუშში და კაპიტნის თანამდებობიდან გათავისუფლება ვითხოვა. და კარდინალის გვარდიაში თუ მიმიღეს, ვისივე თანაშემწედ ვიმუშავე. უარში. პლიზ. გუტლის ანაფორას ჩავისვამდე მთის მსახური გავხდები. აი ესე. ასე დამზადებას. ბატონო დეტრე მართალი ექვსი ვიყავით ექვსის წინა მაგრამ ხალატი დაგესმენ ექვსი ხმისმოყევარც ვერ მოახერხეთ ისე მოგვიყვეს ორი აფხანაკი ათოსიც მძიმე დაწეს და ვღარ ვშველოდ ეხო ძალიან კარგად იცნობ ათოსი ორჯერ სადა წამოდგომა და ორივე ჯერ ძილს დაწეს არ დავნებები ვარ ძალი ჩები დროს და მერე გზაში გამოვედა ათოსი მკვდარი ეგონა და იქვე დატოვეს დაეზარა თქვა მისტრება აი ნამდვილად ასე იყო ეს ამბავი ბოლოს და ბოლოს ყველა ბრძოლა ომბეოს და წარმოქმნია მაქვს პატივი მოგახსენოთ რომ ანდერძი აუგერეთ ერთ მათგანს თავისივე რადგან ჩემი პირველ სამი შეტაკებაზე გადადი. ეგ მე არ ვიცი. ეთქობა გაუსვიანდები არ ბატონ კარდინალს. მოჩილე საფოთ ბატონ. ნუ იქით რომ ათოში დაჭრიდება. მომიცით თავს მოიკლავს თუ მისი დაჭრის ამბავი მეფის ყურამდე მიაღწევს. ეს ჯგილობები კი მართლა ძალიან საშიში. ხარში და მკერდში აქვს.
მომდით ბატონო. ამის სამედ ეხლა ვერ ვფეოდი ამ ბატონებს რომ ვუკრძალავ ჩემს მუშკეტერებს უბრალო საქმისთვის თავის აღწევას. მამაცი ადამიანები მეტად საჭიროები არიან მეფისთვის, ხოლო მეფემ კარგად იცის რომ მისი მუშკეტერები საუკეთესონი არიან მთელ საფრანგეთში. მეფე საუკეთესო ადგილი მომბარა. არის საჭიროები საჭიროები არიან სისუს და სისუს დაკარგვით არის გამოწვეული. ორივე დღეში შესანიშნავია. Атаруши! Туйси!
არის მარჯვენა ხელი. ეგრე ვერ შემაჭირებ. როგორც ჩემი ძველი მეგობრიშიც ერთი მეგობრული რჩება უნდა მოცეთ. გადინარი. ეს მოჩვენებით ვითარდება. ხოლოდ სულებს იყოს მას. ამიტომ არმედა ჩემი ახალგაზრდა თანამემამულე თავისი გულუბგულობის გამო გაიყვეს მარში. პირველი ახალგაზრდა ხარჯისას გულახდი მახასიათებლად. სწორედ ამიტომ ჩამოვედი პარიზში. мама чего мне бзана аравистуис дамэтмо мефис кардиналис да твесган патео сами ахалгас да хатмацула тогда амчерет да перебут целензе метат верафрикет шо рамс ჩაიწვა სამხედრო დანაშაულის დაცვა. მაინც ასელოდება არავის.
რაიმე ღვთიური ჟას ელოდება რომ დედოფალმა ტახტის მემკვიდრეად იყოს აბა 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 მაგაზე მომიხურებ ბატონებო მადლობა ღმერთს დედოფალი იმას აღშია რომ მაგნანოასაც აგვისრულებს გავიგე ბუკინგამის საფუძველში მზადდება არა შემო მეგობა შეიძლება გიტაცე დორაზროვნება და შორს შეტოვა ხოლმე ნუ განმილისწრებით და ბატონ დენტრევილს რომ გაიგონ ერთბერი ნათქვამი მის რისხვას დაიმსახურებდი არა მის შემო მეგობა ათოსულაც გითხარ ორ ცხენზე ზიხ ან მუშკეტერი ხარ ან მგდერი გამბრისტები და ყველა მოხსენება თქვენი დამოკიდებულება ნაცნობი ქალბატონების მიმართ. ის იქნება მგდელი და როდის მუშკეტები ის ჩემი გადასაწყვეტია პორტოს. აი თქვენ კი ძალიან კარგად იცით რომ ვერ ვიდა ჭვის არიე. არა მე. არა ბატონებო, არა, ზედმეტი მოკლე. არა. ოდესაც ჩარო ბატონო, შეხვე ქალე ჩიქურავს.
ასე რომ ამ სულ სამოცდათი თუ მოვიდე. აი თქვენი მომართვის ფორმა კი უბარგისი და შეუფერებელი. ბატონებო, ბატონებო. თუ სიმართლე გნებობ, მე არ დამინახავს რომ ბატონ არამის ჯიბიდან მომართვა სულ სამოცდათი. ბატონ არამის ეს ფეხი ერთა და ვიფიქრე რომ ისი ძალიანაც შეცდით ბატონო ჩემო. არ გაძანდები. ოდი შეხტი ბატონო არამის. იმედი მაქვს მაპატი. თქვენი საქციელი პატიოსანი კაცი შესაძლებელი არის. რა ვწერი? ეპოთი პოზიცია კაცი. მე გასწორელი ვარ. და თუ გასწორები, ოდი შეხტი შეიმეს. თუნდაც რაიმე სიშულელისგან დაწუნებულია რომ ვარი მას ის მოვარული არა. ვიბრძვი მაშინ, როცა სხვა გამოსავალი არ მაქვს. ხოთ. აი. ევანდელი შეთქვა კი მეტად მნიშვნელოვანია. თქვენ თავი მოგჭერით პატიოსან ქალს. და რა ღმერთი გაგეცნათ, რომ მაინც და მაინც მე მომაწოდეთ ის ცხვირსახოცი. და თქვენ რა ღმერთი გაგეცნათ, რომ ჯიპიდან არ მოვაქვს? და ვიმეორებ ჩემი ჯიბიდან არ გამოვარდნილა. ყვილი, მე თქვენ ჭკუას გასავლით ბატონო გასკონები. მე კიდე მონასტერში დაგაბრუნებ ბატონო მღვდელო, ამოიღეთ თქვენი ხმალი. არა, აქ აქაურობა სავსეა კარდინალის ერთგული მონებით. მაქვს პატივი 3 საათზე. არა, 2-ზე. ბატონ დედრევილის სასახლეში ვნახოთ. 7 და 9 რაღაცი დავარჩით. დედაბული აზრია. აი სპეციალდება რომ მუშკეტერი ჩემო დღეს ერთმანეს თუ რა მოხოცავთ?
საძინარებლობა? არა ბატონო, ჩვენ უკვე ფანატო გასაკუთრებს. პარიში ყველა გისმის. ათოსი, ბავტოსი არ არის. ამა ფანტაზორდა საკრაუნდა. ძოვას ვაპირებ მე და ეს ნაძვილი კაცი. მე მაქვს ამას და დუე. პირველ საათზე. მეც პოლდო საათზე. ათოს, თქვენ რა მისის? რა ვიცი, ხარ მათ. აა, და თქვენ? ჩვენ ვერ შევთავაზებთ ის ოპერების საკითხებში. იახ. წმინდა ავგუსტინეს ერთმა დებულებამ კამათი გამოიწვია. თქვენ ბატონს მერე. თქვენ შორის არ გამოიწვია კამათი. არ ვიცი, არ მასწავლე. ესე იგი ყველანი. რადგან ყველანი ახართ? ნება მიფოცეთ? ბუდიში მოგიხარ. არა ბატონო, რა თქვენ არასწორად გამიგეთ. ბუდიში ვიტომ მიხდიო. ყველას ვერ გადაგიხდი თვალს. პირველად ათოს შემი მოგulis უკვე. რა საერთოდ ხდის ქვეშ დაკმაყოფილებას ბატონო პორტოს? და თქვენს აბადილებს ქვეშაც ბატონო არ არის. სწორედ ამიტომ მიხდი ბუდიშს. აი გარი, უნდა გავასწორო ჩვენს შეჭრილებას. არა, მე ძალიან მომწონს ამ მაგრის რაიონის ფოტოს. როს მოგავდა? დავწ. Come on!
მოგზადით, კაპიტანო. ისიც რასაცი ვიცი, მომმართა მისმა. უცნიდეს თქო. არა, მეუბნები ბოის. ადამიანები არიან, თუმცა ვიდეოს ვიდეოს ფილმი შეკეთებული. რატომ? რით გამოიწვის თქვენი უმართლობა? თქვენ სამსახურში ახლებები დააბანდებით, მაგრამ რა ქნას საწყებმა როცა კარდინალის ქართული რაზმები მოსვენება სადაც? ცდილობენ შარიმოს დონ ჩხუბია უთეხომ გასაქანიან ის. მოგსმინეთ პრეგლს, ბატონებო. მოგსმინეთ, თითქოს თავის მუშკეტერებზე კი არა წმიდა მამებზე საუბრობთ ეს. ესე იგი თქვენ ამბობთ, რომ ჩხუბი ისინი თვითონ რაღაცა წარმოიწეს. მე ვთქვი, უბრალოდ მომხდარა ყველაფერი. ჩემი რაზმის სამი საუკეთესო ძმა, რომლის შესახებაც თქვენ ხშირად გამოგიყვა თქვენი მამული. ათოსი, ორმოცი არ არის. ძიგამოცა. დიახ, ყველა მომდებული ძმა. სასენოთ სენ ჯერმენისაკენ წასულან ხმაწულ გასმოსანთან და რომელიც დღეს დილას გავაცანი და უკინა. თქვენ მომდებული ძმა. თურმეში თახდე კარმელიტების მონასტერთან შეკრებილი. იქვე სულისთანავე ბატონი ჟუსაკი და მისი რაზმელები დასდგომენ თავს. თქვენ თვითონ გასეჯეთ მეფე. რისთვის უნდა წასულიყო ხუთი საგანგებოდ შეიარაღებული კარდინალის რაზმები? იმ მიხვებულ ადგილს. ეჭვი არ არის, რომ დუები სწორედ მათ ქონდათ დანიშნული. მეც ასე ვიმეორებ. მერე დაინახეს თქვენი უდიდებულეს ხუთის მუშკეტერები და ივიწყეს ერთმანეთისადმი გიშობა და მათ შემოუდიეს. თქვენს კარგად მოიხსენებათ მეფე, რომ კარდინალის რაზმელები მოსისხლე მტრები არიან თქვენი მუშკეტერების. მართალია ბევრი. მართალია საფრანგეთი ორბანაკად არის გაყოფილი, მაგრამ ბოლო მოეღება ყველაფერს. გაწმუნეთ, ბოლო მოეღება. იმასაც უნდა ივიწყებთ მეფე, რომ იმ სამეულიდან 1000-ი ძიმეთ იყო დაჭრილი. ის გასკონელი კი, რომელიც დღეს დილას გავაცანი თუ არ ბავშვია. მაგრამ კიცეთ დაუხდენ მოძალადეებს და ხუთიდან ოთხი ძირს აქცეს. სამაგალითო გამარჯობა, სახელოვანი გამარჯობა. ის მეოთხე, როგორც ამბობ, ბავშვია ხო? ჯერ ხმაწული კაციაც იყოს. ვინაც საქმეა. დაკანიანი გახლავთ თქვენ უდიდებულესობა. ჩემი ძველი მეგობრის შვილი. გასკონელია. შვილი იმ კაცისა, რომელიც ნეტარ ხსენებულ მამათქვეთთან ერთად მონაწილეობას იღებდა რელიგიურ ომში. მინდა, ბაჭარუკის ნახვა. ოთხივე ერთად მოიპარეთ. შვიათია თავდადებული ადამიანი და თავდადებები და თუდოებო უნდა იქნას. გავკადრიერდები მეფე და მოგახსენებ, რომ ოთხივენი ადამიანი თუ ვინაა. მოგარკვევდით. მოგზადით გმირებო. თი კარგად უნდა დაგხსოთ. მეტის მეტია ბატონებო. მეტის მეტი. ასე თუ გააგრძელებთ მისი უწმინდესობა იძულებული გახდება მთელი რაზმი რამდენიმე კვირაში განაახლოს. მოკლედ მეტის მეტი მოგივიდა ბატონო. მეტის სწორედ ბოდიშის მოსახელად მოვიდეთ თქვენ უდიდებული სუფრა. შეთანხმებულები არიან და არიციან, როგორ მოინანიონ ეს უნებური სუფრა.
მეუბნებს ყველა ბრძოლა პომპეუსაც არ მოუბია. Ასე გააგრძელეთ საფრანგეთს და თქვენი მეფის სიფარული. ახლა კი შეგიძლიათ მიბრძანდეთ. ზაბა თეთრის სისხლის უკანასკნელი წოთი გავა. Ich bin auch sehr krass.
ხალხზე. დავახლოს ეს მაგმა ქვრიანი ქალის მოტაცება სარგებლობით. არა, არა, თქვენ სწორად ვერ გაგიგეთ. მოტაცების მიზეზი პოლიტიკურია. ვიდრე სასიყვარულო. პოლიტიკური? ეთქვის არაფერი ვიგებ. დახმარებისთვის თუ ეთითონ მიახალეთ ისეთი მოიქეცით როგორც გრევა. არა, მე თქვენ ბოლომდე გინდობთ. მე თქვენ ბოლომდე გინდობთ, მაგრამ აი საქმეში გასინებით მაგალი წრის ხალი არა. აი სწორედ ამ ხალის გამო მიტასეს შეფს საბრალოდ. კალბატონი ეგუატრისი? აა ქალბატონი დედილიონი? ბარო, კუდი გორმანი? ვინ? დედოფალი? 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 სიყვარული საფერე. დავახლოს ეს შუა. და თქვენ საიდან იცით ეს ყველაფერი? ჩემი საურად პარტული ცნობს? დაუჯერებელია. რომელიც კანტინარის ჩაშუშები თანის გარშემორტმული ერთი ერთგული მსახური ხოლოდა მერგით. ბატონ ბიჩიკო, დედოფალი ეჭყობს. დიახ, ეჭყობს რომ მისი სახელით პარიზში შემოიტყვებენ ჰერცოგ კუპინტოს და მამაში გაყავთ. და თქვენი მეუღლე რა შუაში? ჩვენ დავშიო ჩაშუშანაცია. აი, არა, დოკრა. აი, თქვენი შეიძლება მოგაჭირდეს. ჯერ ვერაფერს შეგვიდებ. არ კი ვიცი შენს რატოს დახმარებს. მონტაცებს პოლიციო. იცოდ? არა, ერთ ხელ დავამოყა შემაცობა. მარმარა შესახე დავაქვს. წამოსადები, დიახ, მოკლე ძმებულბაში. ავი გამოხედვა და აიარები წავდა. თითქოს თვის გარა გაწრიო. აკვარი მოგახსნა. აკვარი. აკვარი.
ბონასი ამბობს. მისი ცოლი მოუტაცებიათ პოლიტიკური მოსაზრებების გამოთქმა. მერე თავისუფლად შეგეძლო 50-ის 60-ის პისტოლეტი. ჯერ ნახოთ ბიჭის თუ არა საქმის პისტოლეტი. ბატონო, არ დაგავის ქალის მეტიცდე. ვინ იცის იქნებ აწამები კიდეს, მხოლოდ იმიტომ რომ დედოფლისებული. ხილა დარტანია. ხალი ეშმაკის მოგონილია. დედოფლისებული. დიახ. დედოფალი შიშობს რომ მისი სახელი შემოიტყუებენ პარიში ბუკინგ. და მოკლა. რა შეიძლება ეს სპანელები და ინგლისები? ესპანეთი მისი სამშობლოა. ინგლისელები კი დედოფალს ინგლისელებს და არა ინგლისელებს. დედოფლისებული ქალის მოტაცება დაკავშირებულია ბუკინგამის პარიში ყოფნას. თუ ბუკინგამ პარიში ყველაფერი ზუსტად ისე გამოდის როგორც ბონასიერი. ის შეადგენს მინახავს დარდანიანებით შორს პროდელი კაცს. ესე იგი თუ ყველაფერი კარგად აეწყო, საჩუქარს ორივე მხრიდან უყვარ გვივი. Да там
ერთად ერთი დანაშაული სწორედ ის არის რომ თქვენი მეუღლე. ეს და საბედნიერო თუ საუბედურო. ესე იგი თქვენ ყველაფერი ის. რაც ვიცი თქვენი ქმრის გაგავიგონე. ერთი უბრალო ვაჭარი ვარ და ცოლი მომტაცეს. კარდინალის ჯაშუში. თუ ელოგერი. მე კი არ ვიცი.